და აი ის ვიდეოც თუ რა მოვიდეთ ჩემი რაღაც სტუმრებს აეროპორტში. დავიწყოთ იქედან რომ ის ტურისტული კომპანია რომლითაც საქართველოში ჩამოვიდნენ იყო ძალიან უპასუხისმგებლო. დაუჯავშნეს ძალიან ცუდი სასტუმრები და ასე შემდეგ, მაგრამ მე დავიწყოთ. როდესაც გაფრენის დღე იყო და მივედით აეროპორტში, ეკრანზე ვერ ვუყურებთ ამათ ფრენას. მეთქი რა ვქნა, წავედი საინფორმაციაში, სადაც გავარკვიე რა ხდებოდა ამათ თავს. თან პარალელურ რეჟიმში მესამეს ურეკავ ინსტაგრამზე რომ არ მოვიდეს აეროპორტში, რადგან არ ვიცით საერთოდ ფრენა ექნებათ თუ არა დღეს, მაგრამ არ პასუხობს. Call Rusul not to come here because she's not answering Instagram. Habibi, I already called her and I said like bring back your bags upstairs. როგორც აღმოჩნდა იმ ბილეთებში, რომელიც ტურისტულმა კომპანიამ გამოუგზავნა, არასწორად ეწერა თარიღები და იმ დღის ნაცვლად შემდეგ დღეს ჰქონდათ ფრენა. მე მაქსიმალურად ვცდილობდი რომ სიცილისგან თავი შემეკავებინა, მაგრამ არ გამომდიოდა და ბოლოს როგორც იქნა ესენი წამყვნენ. ამასობაში მესამეც გამოჩნდა და დაგვინეკა. პანიკისგან უკვე ცეკვაც დავიწყე. და რა თქმა უნდა, რა უნდა გააკეთო, როდესაც საქართველოში ფრენა გადაგედება, ან შეგეშლება, ან მსგავსი რაღაც მოხდება. რა თქმა უნდა წახვიდე სახინკლეში და ჭამო გემრიელი ხინკალი. ესეც ამათი ვოიაჟის დასასრულის შემდეგ დღეს უკვე გავაცილე და ბედნიერად ჩავიდნენ ერახში. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად.